ჩემი სახელია სალომე კლიმიაშვილი 14 წლის და მე დღეს ვილაპარაკებ ჩემს ერთ-ერთ საყვარელ ტექსზე პერსეპოლისზე. პერსეპოლისი ზოგადად არის ანუ ღირსშესანიშნავი წიგნი, იმიტომ რომ მოგვითხრობს ისტორიულ მოვლენებზე და ფაქტებზე, როგორიც ირანის შაჰის ჩამოგდება, ისლამური რევოლუცია და ირან-ერაყის ომი. აქ ჩვენ მიყვებით პატარა გოგოს თავგადასავალს, რომელიც ჯერ სამშობლოში და შემდეგ ევროპაში მიდის და მასთან ერთად ვებრძვით უსამართლობას. ეს ყველაფერი ისეთი საინტერესო გზითა გადმოცემული, რომ ნამდვილად დაინტერესებს მკითხველს და ანუ ურჩევ ხალხს ამ წიგნის წაკითხვას. ნებისმიერი ასაკის ხალხს, მაგრამ უფრო 15-ის. მე ძალიან მომწონა ეს წიგნი.